Ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს შორის არსებული სტრატეგიული თანამშრომლობა, საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება, ერთობლივი პროექტი, საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის განხორციელება და ნატოსთან თავშესაბამის გაზრდის კუთხით მიღწეული პროგრესი ის მთავარი საკითხები იყო, რაზეც საქართველოს თავდაცვის მინისტრმა და ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში პრეზიდენტ ტრამპის მრჩეველმა თავდაცვის სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე ისაუბრეს. უწყების ინფორმაციით შეხვედრაზე უსაფრთხოების კუთხით არსებულ რეგიონალურ და გლობალურ გამოწვევებზეც იმსჯელეს.